მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ თეა გაზაევა, კომპანია Greenway-ის ბიზნეს პარტნიორი. დღეს მინდა გაგაცნოთ ხსნადი სასმელი ბაოფაიბერი. მისი ძირითადი კომპონენტი არის ბაობაბის ნაყოფი. ეს არის აფრიკული მცენარე, რომელიც მდიდარია ამინომჟავებით, მინერალებით, ბოჭკოებით. აფრიკაში მას უწოდებენ ადამიანის აფთიაქს. ბაოფაიბერი არის ორი სახის: ბაოფაიბერ ჯოი საჭმლის მომნელებელი სისტემისთვის და ბაოფაიბერ ვეი, რომელიც აჯანსაღებს სისხლ წარღვებს და ახდენს ქოლესტერინის ნორმალიზებას. მოდით დაწვრილებით განვიხილოთ თითოეული მათგანი. ბაოფაიბერ ვეი ორიოდე სიტყვით რომ აღვწეროთ, ეს არის ბუნებრივი საშუალება ქოლესტერინთან საბრძოლველად. გულ-სისხლძარღვთა სისტემა ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ადამიანის ორგანიზმში. ყველა ახალშობილი იბადება სუფთა სისხლით, მაგრამ წლების განმავლობაში არასწორი კვება, მავნე ჩვევები, ნივთიერებათა ცვლის დარღვევა იწვევს სისხლძარღვთა დაბინძურებას, რის გამოც ირღვევა სისხლის ცირკულაცია და ყველაზე მეტად ზარალდება გული, რომელიც ვეღარ იღებს ჟანგბადს და სასარგებლო კომპონენტებს. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ დაამტკიცა, რომ სწორედ ქოლესტერინია ძირითადი მიზეზი გულ-სისხლძარღვთა დაავადებებისა. ბაოფაიბერ ვეი დაგეხმარებათ სწრაფად გათავისუფლდეთ ქოლესტერინისგან და გაიხანგრძლივოთ ჯანმრთელობა. სასმელი მთლიანად შეავსებს ორგანიზმს ბოჭკოთი და პრებიოტიკებით, ნორმაში მოიყვანს საჭმლის მომნელებელ სისტემას, გაწმინდავს ორგანიზმს ტოქსინებისგან და აღადგენს სწორი ნაწლავის ჯანმრთელ მიკროფლორას. გარდა ბაობაბისა, ბაოფაიბერი შეიცავს მთელ კომპლექსს საკვები ბოჭკოებისა, რომელიც ცალ-ცალკე თავის როლს ასრულებს ცუდ ქოლესტერინთან ბრძოლაში. ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე შემიძლია ვთქვა, რომ ბაოფაიბერი არის უნიკალური პროდუქტი, რომლის დახმარებით ორგანიზმი ებრძვის ათეროსკლეროზს, რაც იმის მაჩვენებელია, რომ ჩვენი სისხლძარღვები იქნება სუფთა და ორგანიზმი ჯანმრთელი. ვის სჭირდება ბაოფაიბერ ვეი? დამეთანხმებით, სუფთა სისხლძარღვები მნიშვნელოვანია ყველა ასაკში, ამიტომ ის საჭიროა ყველასთვის. მისი მიღების შემდეგ მცირდება გულ-სისხლძარღვთა დაავადებების რისკი. ეს სასმელი სასარგებლოა წონის კორექციის დროსაც. ცნობილია, რომ მასში შემავალი ბოჭკო დიდხანს გვიტოვებს დანაყრების შეგრძნებას და ხელს უშლის ზედმეტი საკვების მიღებას. ორივე ბაოფაიბერის მიღების წესი ერთნაირია. ვხსნით 3/4 ჭიქა წყალში ერთ საზომ კოვზს და ვღებულობთ ჭამამდე 20 წუთით ადრე. ერთი ქილა შეიცავს 30 პორციას. მეორე სასმელი ბაოფაიბერ ჯოი, ეს არის საჭმლის მომნელებელი სისტემის გასაუმჯობესებელი. ის აგრეთვე ავსებს ბოჭკოს და პრებიოტიკების დეფიციტს, ხელს უწყობს ნივთიერებათა ცვლას და არეგულირებს საჭმლის მომნელებელ სისტემას. ჯოი შეიცავს ოთხი სახის სასარგებლო ბაქტერიას, რომელიც იცავს სწორი ნაწლავის მიკროფლორას და ხელს უშლის ტოქსინების შეწოვას, აძლიერებს იმუნიტეტს და გვიცავს ალერგიისგან. მე ახლა მოკლედ შევეხები თითოეულ მათგანს. ლაქტოაციდოფილუსი განსაკუთრებით საჭიროა რძის პროდუქტების სწორი შეთვისებისთვის. ლაქტორამნოზუსი აძლიერებს იმუნიტეტს, ეფექტურია ანტიბიოტიკებით მკურნალობის შემდეგ. ბიფიდობიფიდუმი ხელს უშლის ტოქსინების შეწოვას ნაწლავებში, ხოლო ბიფიდოლონგუმი პირიქით ხელს უწყობს სასარგებლო ნივთიერებების შეწოვას. ვფიქრობ, გასაგებად აგიხსენით ამ ორი უნიკალური პროდუქტის სასარგებლო თვისებები. თუ შეკითხვები დაგებადეთ, სიამოვნებით გიპასუხებთ, ჩემი კონტაქტები ვიდეოს ქვემოთაა მოთავსებული. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის.